დღეიდან თბილისში საახალწლო ღონისძიებები იწყება. ამ მხრივ განსაკუთრებით დატვირთული რიყის პარკია, სადაც დედაქალაქის მთავარ ნაძვის დღესდღეს თბილისის მერი გაანათებს. პარკში საახალწლო ჯიხურებია განთავსებული, ასევე ვიზიტორებს თოვლის პაპა ძელის. პარალელურად ერეკლეს ქუჩაზე ნაძვის ხეების ფესტივალი გაიმართება. დამთვალიერებელი სხვადასხვა კომპანიების მიერ მორთულ საახალწლო ნაძვის ხეს იხილავს, რომელთა შორის საუკეთესო გამოვლინდება. რატო? ნაძვის ხეს დღეს გავანათებთ აუცილებლად და გავანათებთ ასევე თოვლის ბაბუას, რომელიც საგანგებოდ გაკეთდა და ადგილზე დამზადდა იმისათვის, რომ სიახლე შემოგვეტანა ახალი წლის დღესასწაულთან დაკავშირებით. დღეიდან, ანუ 25 რიცხვიდან პრაქტიკულად იწყება უკვე საახალწლო ღონისძიებები, რომელიც 7 იანვრის ჩათვლით გასტანს. დასრულდა რიყის პარკში მოსამზადებელი სამუშაოები. რიყის პარკი მზად არის ყველას მისაღებად, ვისაც სურს საახალწლო განწყობა შეიქმნას. ყველა ჯიხური უკვე მზად არის, თოვლის ბაბუაც ანთებულია.